დღეს დავხატავთ ესეთ მელაკუდას ტყეში აკრილის აღებავებით. დავხატავ მელიის კონტურს, აი შემდეგნაირად, აქ დავხატავ ესეთ ბურს, ოვალს, უბრალოდ. აი აქ დავხატავ ესეთ ფუმფულა კუც. ესე. აი აქ გავხატავ უბრალოდ ჯოხს. და უკვე ამაზე დავხატავ ესეთ კიდე ერთ ბურს, რაზედაც დავხატავ ესეთ ცხვირს. ამას ახლა ყველაფერს ერთმანეთთან გადავაბავ. აი იქ მექნება ყური. ესე. ესეთი ცხვირის ფორმა იქნება. ესე. და ფეხებსაც ცოტათი გავუსქელებ. ესე, აქთან ფეხსაც გავუსქელებ. ესე. და ემონაკვეთში მექნება უკვე წითელი ნარინჯისფერი ტონალობა და აქ მექნება აი ცოტა კუცა კიდე ესე ჩავჭრე. ეს. პირველ რიგში დავფარავ თეთრად აი ემონაკვეთს. ესე. დავიწყებ თვითონ მელიის დამუშავებას. წითელს შევურევ, ცოტა ყვითელს. აი ესე ტონალობას მივიღებ და დავიწყებ მელიის დახატვას. ტანს დავუფარავ თეთრად. კუბიც თეთრი.
შეგვიძლია ასე სიმეტრიულად დავხატოთ ხეები. ესე ჩვენი მელია.